ჩვენი კონტექსტიდან გამომდინარე, ლომი არის ჯუნგლების ან ტყის მეფე. მიუხედავად იმისა, რომ ლომები არ ცხოვრობენ ჯუნგლებში, მდედრი ლომი ნადირობს და კლავს ჯუნგლების ტერიტორიაზე, მაგრამ მაინც მამრი ლომი მეფედ ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ სახეობათა უმეტესობამ იცის თავისი ადგილი, სამართლიანად ემორჩილება სამეფო ლომს, თუმცა ზოგი უფრო გაბედული გახდა. ზოგი იყენებს ზომას, შხამს ან შუბებს, რომ დაამარცხონ ცხოველთა მეფე და ეს სრულიად გამოსადეგია. ტექნიკურად როგორც ცნობილია, ლომს არ ჰყავს ბუნებრივი მტაცებელი, მაგრამ უამრავი ცხოველია, რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ უფროსებს, ან მიზნად ისახავენ ახალგაზრდებს ან და ავადმყოფებს, რათა მეფე დაამარცხონ და იზეიმონ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს ვისაუბრებთ 10 ცხოველზე, რომლებსაც შეუძლიათ და მოუკლავთ კიდეც ლომი. მაშ ასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ნიანგი. ნილოსის ნიანგი მსოფლიოში ყველაზე დიდი რეპტილიებს შორის მეორე ადგილს იკავებს. პირველ ადგილზე კი მლაშე წყლის ნიანგია. როგორც ლომები, ნიანგებიც მტაცებლები არიან, თუმცა ნიანგები ბევრად ჭკვიანურად ნადირობენ. ასე რომ გასაკვირი არ არის, რომ მათ შეუძლიათ და ზოგჯერ ნადირობენ კიდეც ლომებზე. ფაქტია, რომ უამრავი ჩანაწერებია, როდესაც ნილოსის ნიანგი ლომს ესხმის თავს. ყოველთვის სწრაფი თავდასხმა ხორციელდება, როდესაც ლომი წყალს სვავს ან ნაპირთან ახლოს მსხვერპლს ჭამს. ნიანგისა და ლომის თავდასხმა უმთავრეს კითხვას აჩენს, რომელი იკავებს პირველ ადგილს მტაცებლობაში. ეკოლოგების უმეტესობა ამბობს, რომ ლომები კვლავ ლიდერობენ და ახსნიან ასე, რომ ნილოსის ნიანგები ოპორტუნისტულად მხოლოდ მაშინ ნადირობენ, როდესაც სასოწარკვეთილნი არიან და ურჩევნიათ ნელი ნადავლი. მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ნილოსის ნიანგები ლომებს იჭერენ და ჭამენ, რაც ნებისმიერ კონტექსტში შთამბეჭდავია. ნომერი 9. შავი მამბა. რა თქმა უნდა, გვსმენია შავი მამბის შესახებ. ითვლება, რომ ყველაზე საშიში გველია მთელ აფრიკაში. სიდიდით მეორე შხამიანი გველია მეფე კობრას შემდეგ. თუმცა შავი მამბას შხამი მეფე კობრაზე ძლიერია და მოქმედებითაც უფრო სწრაფი. ზოგადად, ლომებს ეშინიათ შავი მამბასი. მრავალი ჩანაწერია და მრავალი შემთხვევაა დაფიქსირებული, როდესაც შავი მამბა ლომს თავს დაესხა. გველები როგორც წესი მშვიდობიანი არსებები არიან და თავს ესხმიან მხოლოდ მაშინ, როდესაც საფრთხეს გრძნობენ. მაგრამ არც ერთი სისტემა არ არის სრულყოფილი და ყოველთვის ხდება ცხოველთა ბრძოლა თვით გადარჩენისთვის. ნომერი 8. აფთარი. აფთრები თითქოს და სასაცილო ცხოველები არიან. ეს მათი უცნაური სიცილის გამო. ვერ ვიტყვით, რომ მძვინვარე მტაცებლები არიან. ზოგადად, აფთარი უშიშარი ცხოველია. შეიძლება ვიფიქროთ, რომ აფთრები არც თუ ისე საშიშნი არიან. თუმცა, ისინი საკმაოდ სასტიკი ცხოველები არიან, ძირითადად მაშინ, როდესაც ნადირობა მიმდინარეობს. ერთ-ერთი რომ შევადაროთ აფთარი და ლომი, რა თქმა უნდა, ზომით ლომი თითქმის ორჯერ დიდია. ისიც მართალია, რომ ერთი აფთარი ლომზე არასოდეს ნადირობს. ბუნებაში ხშირია ლომებისა და აფთრების კონფლიქტი. მონადირებულ საკვებშიც კი იციან ჩარევა. კოპლებიანი აფთარი ყველაზე აგრესიული სახეობისაა აფთრებს შორის. ლომებთან ძალიან გაბედულნი და უშიშარნი არიან, ამავდროულად ფრთხილნი. როგორც ცნობილია, ლომების მიმართ კოპლებიანი აფთრები არ იცინიან. ნომერი 7. მარტორქა. მარტორქა ერთის მხრივ ბრაკონიერობის ყველაზე მარტივი სამიზნეა. მეორეს მხრივ, მათ არ ჰყავთ ბუნებრივი მტაცებლები. ლომებმა და სხვა ტოპ მტაცებლებმაც კი იციან, რომ მარტორქას უნდა მოერიდონ. გარდა იმისა, რომ იწონიან 5-ჯერ მეტს ლომებზე, ძალზე ტერიტორიული ცხოველები არიან. ნიანგისგან, მამბისგან და აფთრისგან განსხვავებით, რომლებიც ხანდახან ერიდებიან ლომებს, მარტორქას დაპირისპირება უყვარს. თუ კი მარტორქის ტერიტორიას შელახავენ, იგი ყოველთვის დაიცავს ტერიტორიას და მზად იქნება ლომს დაუპირისპირდეს. ბრძოლა კი ძირითადად მარტორქის გამარჯვებით სრულდება. ნომერი 6. ვეფხვი. ეს ცოტა უცნაურია, რადგან თითქმის არ არსებობს ჰებიტატები ლომებსა და ვეფხვებს შორის სამი გამონაკლისის გარდა. ჰებიტატი იგივეა, რაც ბუნებრივი გარემო ან საცხოვრებელი გარემო, ასევე ასოცირდება პირობებთან.
უპირველეს ყოვლისა, ახლო წარსულში მათი ჰაბიტატი თითქმის ერთნაირი იყო. გადაჭარბებულმა ნადირობამ და ადგილის ცვლილებამ მკვეთრად შეამცირა დიაპაზონი. მეორეს მხრივ, ინდოეთის გირ ტყეში ორივე სახეობის კატა ცხოვრობს, თუმცა საკმაოდ განცალკევებულად. ამას მივყავართ მესამე ფაქტთან. ტყვეობა, რომელიც ათასობის წლის განმავლობაში ხორციელდებოდა, ორი სახეობის კატა ჰყავდათ, როგორც შინაური ცხოველი, ნადავლი ან გლადიატორი. მიუხედავად ვეფხვისა და ლომის ისტორიისა, ისინი კვლავ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. თუ ვეფხვი წონით დიდია ვიდრე ლომი, უფრო ძლიერია და უფრო სავარაუდოა, რომ გაიმარჯვებს. ასე რომ, შესაძლებელია ბრძოლაში ვეფხვმა გაიმარჯვოს. ნომერი 5. სპილო. გასაკვირი არ არის, რომ სპილოს, რომელიც დედამიწაზე ყველაზე დიდი ხმელეთის ცხოველია, შეუძლია ლომის მოკლა. ზომიდან გამომდინარე სპილოებს არ ჰყავთ ბუნებრივი მტრები. მხოლოდ პატარებს და ავადმყოფ ინდივიდებს აქვთ მტაცებლის შიში. სპილოს და ლომის დაპირისპირება მრავალ კადრში მოხდა. საინტერესოა, რომ რამდენიმე ამპარტავანი ლომი ნადირობს სპილოზე. თუმცა გამარჯვება 30 შემთხვევიდან მხოლოდ ერთია. ნომერი 4. აფრიკული კამეჩი. როგორც ვიცით, აფრიკული კამეჩი არის ძალიან სასტიკი ცხოველი. კონცხის კამეჩიც არანაკლებია, თუმცა ხშირ შემთხვევაში აფრიკულ კამეჩს ვხედავთ ბრძოლაში. არც ისე ცნობილია, როგორც მარტორქა, სპილო, ჰიპო ან ჟირაფი. თუმცა დიდი, ძლიერი და უშიშარია თუ მოინდომებს. ძირითადად ლომი ხროვაზე ნადირობს, მაგრამ ნახავთ, თუ როგორი ძლიერია ეს მონსტრი. გაგვიკვირდება ის ფაქტი, რომ სინამდვილეში აფრიკული კამეჩი უფრო მძიმეა ვიდრე მარტორქა. საშუალო შეფასებით უფრო გრძელი და მაღალიც. გარდა ამისა, ძალიან ტერიტორიულნი და ზოგადად აგრესიულები არიან. ზედმეტ სახელად ვიდოუმეიქერი უწოდეს, რადგან ჩანაწერების თანახმად აფრიკულმა კამეჩმა უფრო მეტი და დიდი ზომის ცხოველები მოკლა, ვიდრე სხვა აფრიკულმა ცხოველებმა. ადამიანებისგან განსხვავებით აფრიკულ კამეჩს ყავს რამდენიმე ბუნებრივი მტერი და შეუძლია თავის დაცვა მათგან. ზოგჯერ კი მოკლას კიდეც. ნომერი 3. ჰიპოპოტამი. ბეჰემოთი ან ჰიპოპოტამი. ზოგიერთი შემოკლებით ჰიპოს უწოდებს. ძნელია, ტოპეულში აფრიკული კამეჩი იყოს პირველ ადგილზე, რადგან, როდესაც საქმე მეგაფაუნას ეხება, მხოლოდ ერთადერთი ცხოველია აფრიკაში, რომელიც კლავს მეტ ადამიანს და სხვა ცხოველებს, თუმცა კლავს არა როგორც მტაცებელი. ეს გახლავთ ჰიპო. ლომები ხშირად ცდილობენ ჰიპოპოტამებზე ნადირობას, რადგან უნდათ მარტივად იკვებონ. თუმცა ჰიპო ყველაზე აგრესიულ სახეობად ითვლება. უიღბლო ლომები კი ცდილობენ თავს დაესხან ჰიპოპოტამებს. თუმცა, როგორც ვთქვით, ძალიან აგრესიულები არიან და ეგრევე შეტევაზე გადადიან. ჰიპოპოტამი უბრალოდ გააძევებს ან შეერკინება ნებისმიერ მტაცებელს ან არსებას, რომელიც მის ტერიტორიაზე ნადირობს. ნომერი 2. ადამიანი. არა, ეს არ არის რაიმე კონსერვატიზმის მორალური გაფრთხილება. ყველამ ვიცით, რომ ბრაკონიერობა ცუდია. მაგრამ სიტყვა ბრაკონიერობა გამოვყოთ, რადგან ამ შემთხვევაში სხვაგვარადაა საქმე. ტომების ნადირობა ლომებზე საუკუნეებია მიმდინარეობს და ეს მათი ტრადიციის ნაწილია. ერთის მხრივ, ცნობილი მასაის ხალხი ნადირობდა და ნადირობენ ლომებზე. ეს მათი რიტუალია. ლომებზე ნადირობა კი თაობიდან თაობას გადაეცემა. ძველ ეგვიპტეში და საბერძნეთშიც ნადირობდნენ ლომებზე. იქ უხვად იყო ლომები. აქტიურმა გადაჭარბებულმა ნადირობამ, ასე რომ ვთქვათ, გაწყვიტა ლომები საბერძნეთში და თანამედროვე ცხოვრებაში იშვიათად თუ შევხვდებით საბერძნეთის ტერიტორიაზე. ნომერი 1. კოღო. ყველაზე ხშირი და ყველაზე მავნე არსება, რომელიც არა მხოლოდ ადამიანებს კლავს, არამედ მრავალ სხვა ცხოველს. ჩვენ კარგად ვიცნობთ კოღოებს, რომლებსაც მალარია და სხვა მრავალი დაავადება გადააქვს. ყოველწლიური სიკვდილიანობის რეკორდი 750,000-დან 1 მილიონამდე ადამიანია. ეს გახლავთ ყველაზე მავნე მწერი, რომელიც 3500 სახეობიდან ერთ-ერთია. განვითარდნენ ცხოველების სისხლის წოვით და დღემდე სხვადასხვა ცხოველების სისხლით იკვებებიან. როგორც ცნობილია, კოღოებს აქვთ პოტენციალი, რომ ატარონ ათეულობით ძირითადი და ფატალური დაავადება. ატარებს ისეთ დაავადებებს, რომ არ აქვს მნიშვნელობა, ლომი ხარ, ქორი, თუთიყუში თუ ადამიანი. კოღოს შეუძლია მოგკლას. ეს კი ამტკიცებს, თუ რამდენად ვერ ვიტანთ ამ მწერებს. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა.
იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. თუ მოგეწონათ, დააფიქსირეთ მოწონება, ხოლო თუ არ მოგეწონათ, დააფიქსირეთ არ მოწონება. დაწერეთ კომენტარები, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. ნახვამდის.